ბიბი და ლოლო. ახალი მეგობრები. სანამ ბაღში შეხვალთ, გაგიმხელთ, რომ თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. შოკოლადის ნამცხვარი. შეგიძლიათ მეგობრებსაც გავუნაწილოთ? გავუნაწილოთ? კონი გამიჭირდება შოკოლადის ნამცხვრის განაწილება. გამარჯობა. დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან ახალი მეგობრები შემოგვემართნენ. შემოდით, ბავშვებო. ბავშვებო, მიესალმეთ და გაიცანით, ნიკი და კოკო. გამარჯობა, ნიკი და კოკო. ნიკი და კოკო სხვა ქვეყნიდან არიან. საქართველოში ოჯახებთან ერთად ჩამოვიდნენ. ახლა აქ არის მათი სახლი. საკმარისი დრო არ ჰქონდათ, რომ ქართული ესწავლოთ, თუმცა ამის სურვილი აქვთ. თანაც მეგობრები შეძენა სურთ. თქვენი თავი წარუდგინეთ, რომ უკეთ გაგიცნონ. მე ტოტო ვარ. მე მომო მქვია. მე პეპე ვარ. მე ტინი მქვია. გამარჯობა, ნიკი და კოკო. მე ბიბი ვარ. მე ლოლო ვარ. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, ნიკი და კოკო. გთხოვთ, დასხდეთ, ბავშვებო. ჩვენ გვერდით დასხედით. მე ყველაზე კარგად მიმიკები გამომდის. შეხედეთ? აბა თქვენს გვანახეთ ყველაზე კარგად რა გამოგდით? Что вы мне сказали? Я не знаю, я не разумею ни одного слова. Аба აქ რა ხდება, ბაჭიებო? ახალი ბავშვები ცოტა უცნაურად იქცევიან. უცნაურად კი არ იქცევიან. მათთვის ცოტა რთულია ახალ გარემოში ყოფნა. გახსოვთ პირველად ბაღში რომ მოხვედით? თქვენთვისაც ხომ რთული იყო? კი, მანამდე აქ არასოდეს ყოფილვარ. თან არავის ვიცნობდით. მართალია. ნიკი და კოკოც პირველად არიან ჩვენს ბაღში, მაგრამ მათთვის კიდევ უფრო რთულია, რადგან სხვა ქვეყანაში იმყოფებიან, სადაც მათთვის უცხო ენაზე საუბრობენ. თუ ერთმანეთის არ გესმის, აბა როგორ ვითამაშებთ? მალე ისწავლიან ჩვენს ენას, თუ ყველა დავეხმარებით. მაგალითად, შეგვიძლია სხვადასხვა ნივთის სახელი ვასწავლოთ. რა კარგი აზრია, დავიწყოთ. ეს კარია, კარი. Кари. Эс панджара, панджара. Панджара. Эс сценария, сценаре. Сценаре. Эс атамашва, сатамашо. Сатамаш. Эс цигния, цигни. Цигни. Эс дапа, дапа. Дапа. Шесанишнавия, ბავშვებო. აბა თქვენ ვიხართ ნიკისა და კოკოსთვის? მეგობრები. ჩვენ ვართ მეგობრები. მეგობრები. როცა უცხო ადგილას თავს ლიერ მარტო გრძნო, კინდა რომ გეთამაშო და აქ არავის იცნობს. ნუ მოკ წინდება შენ წინ ახალი ერბა გვერდით ნამდვილი მეგობარია და დღეს მე და შენ ძალიან ბევრს ვითამაშებთ და დღეს შენ და მე ვისწავლით ერთად ბევრ რამეს. შესანიშნავია ბავშვებო, როგორც ვხვდები დაღლილები ხართ. დროა დავისვენოთ და ენერგია აღვედგინოთ. ის ნამცხვარი ხომ არ გინდათ? შოკოლადი.